რა არის კიბერბულინგი და როგორ დავითვათ მოზარდები მისგან? კიბერბულინგი არის ბულინგის სახეობა, რომელიც ონლაინ სივრცეში ხორციელდება შეურაცხყოფის შემცველი შეტყობინებებით, აგრესიით, დაშინებით, სხვადასხვა ინტერნეტ სერვისის გამოყენებით. ჩვეულებრივ კიბერბულინგის ავტორი მოზარდია. თუ იგი სრულწლოვანია, მაშინ უკვე კიბერდანაშაულია, რაც კანონით დასჯადია. ზოგიერთ შემთხვევაში პატიმრობასაც ითვალისწინებს. ბოლო დროს სოფლიოში კიბერშეტევების მაჩვენებლებზე ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა, რომ დაახლოებით 4-დან 1 თინეიჯერი ხდება კიბერბულინგის ხვერპლი. 6 მოზარდიდან ერთმა კი აღიარა, რომ სხვის მიმართ ჩაუდენია მსგავსი ქმედები. ხვერპლ მოზარდთა უმრავლესობა თავს არიდებს მომხდარი ინციდენტების გამხელას, რადგანაც რწმენია სოციალური სტიგმის ან იმის, რომ უფროსები ინტერნეტითა და კომპიუტერით სარგებლობას აუგრძელებენ. კიბერბულინგის ნიშნები. კიბერბულინგის ნიშნები განსხვავებულია, თუმცა არსებობს რამდენიმე ძირითადი მახასიათებელი, რომლის საშუალებითაც შეძლებს მსგავსი შემთხვევის ამოცნობას. განწყობის გაფუჭება ინტერნეტის ან ტელეფონის გამოყენების შემდეგ, გაღიზიანება და პანიკური ქცევა შეტყვევების მიღებისას, ციფრული ცხოვრების უაღრესად გასაიდუმლება და დაცვა, კომპიუტერის ან მობილური ტელეფონის გამოყენების შეწყვეტის სურვილი, კომპიუტერთან ან მობილურთან დაკავშირებული აქტივების შესახებ დისკუსიის თავიდან არიდება. შობლის როლი კიბერბულინგის დროს. თუ აღმოაჩენთ, რომ თქვენი შვილი გახდა კიბერბულინგის მსხვერპლი, დაამშვიდეთ და დახმარება შესთავაზეთ. აუხსენით, რომ ეს მისი ბრალი არ არის და ბულინგი უფრო მეტს მეტყველებს არა მსხვერპლზე, არამედ თავად ბულინგის განმახორციელებელზე. მოწყობილობების უმეტესობას აქვს პარამეტრები, რომლებიც კონკრეტული პირებისგან შეომავალი შეტყობინების დაბლოკვის საშუალებას იძლევა. უმჯობესია იცოდეთ ასეთი უსაფრთხოების პარამეტრების შესახებ და შეძლოთ მათი გამოყენება. შეზღუდეთ ცდომა ტექნოლოგიებთან. ზოგიერთ კომპანიას შეტყობინების გამორთვის საშუალებას გაძლევთ, ხოლო ვებსაიტების და სმარტფონების უმეტესობა აღჭურულია მშობელთა კონტროლის ელემენტებით, რაც ბავშვების ონლაინ საქმიანობის გაკონტროლების საშუალებას იძლევა. ბევრ სკოლას აქვს კიბერბულინგზე რეაგირების პროტოკოლი. თუ თქვენი შვილი თანახმა იქნება, შეგიძლიათ მიმართოთ თერაპევტს ან სკოლის მრჩეველს. თუ თქვენი შვილი კიბერბულერია, მშობლისთვის ყოველთვის მკვნეულია იმის გაგება, რომ მისი შვილი ცუდად იქცევა. მნიშვნელოვანია დაუყოვნებლივ დაიწყოთ მოქმედება პრობლემის გადასაჭრელად და არ დაელოდოთ, როდის მოგვარდება იგი თქვენი ჩარევის გარეშე. მტკიცად ელაპარაკეთ თქვენ შვილს და აუხსენით, რა უარყოფით გავლენის მოხდენა შეუძლია სხვებზე მის საქციელს. ხუმრობა ერთისთვის შეიძლება არაფერს ნიშნავდეს, ხოლო მეორესთვის ტკივნეული იყოს. დაუწესეთ მოზარდს ლიმიტი მოწყობილობების სარგებლობაზე და აკონტროლეთ მისი აქტივობა ინტერნეტში. საკითხის არში გასარკვევად შეგიძლიათ მიმართოთ მასწავლებელს, კონსულტანტებს და სკოლის სხვა წარმომადგენლებს, რომ გაარკვიოთ, თუ რა მაიძულა ასეთი საქციელის ჩადენა. პროფესიონალურ კონსულტაციას ასევე შეუძლია ბავშვების თავდაჯერებულობისა და სოციალური უნარების გაუმჯობესება, რამაც თავისუფლად შეიძლება საგრძნობლად შეამციროს ბულინგის შესაძლებლობა.